აი ესაა ეს. აი ეს კალია ვინც გულანძღავს მამაოებს. აი ესა. აი ესა ეს. მოიხედე, მოიხედე. შეხედეთ. შეხედეთ, შეხედეთ. შეხედე და იყავი. მოიხედე. მათხოვარი ხარ და მათხოვრად. მე ვიქნები ხოლმე, შენ მიქვია. შენ ადამიანი უფლისგან განდგომილი ქვია. YouTube-ზე დაიდება ეგ და დაიდოს რა, თქვენი თანა მამაოების თუ შემეშინდა, მაშინ თავის ამას. მამაოების შენ ეშმაკის შესეული ქვია და მამაო სიდან შეგეშინდე. მე ძმას რო ჩემ პატივს ნუ სარგებლობ მაგით, გაიგე? მეც ბევრ რამეს ავცემ პატივს და ნუ შენ სარგებლობ და აი ესა შეხედეთ. არ ყავს ცოტა იმ ძმას გაუწია ანგარიში და მამა თქვენს მიხედეთ, მამა თქვენს. გახეული შალვით რო დადგა. აი ეს ამას უნდა დააწესოს მამაო ინა. დახეული შალვით რო დადგა. დახეული შალვით არ დადგა, თვითონ მათხოვარი. ნაგავს რას იქექება მერე ვინ უთხრა იქექება? მერე იმას მიხედეთ, არ დალაპარაკეთ. მისახედი არაფერია, იმას თქვენ მიხედეთ. სანაგვის ყუთში დაყავს მამა. ეგ არის, ერთნაირი ნაგვები. ჩვენ გვასწავლის კუას, თვითონა სოფლის გამგებელ. აი ეს საღვდელოების მოწინააღმდეგე. მეც გიღებ, კაია. მეც გადავუღებ, მეც ავკვირთავ. მე დალოცვილი ყავით უფლისგან სიკეთე. მეც მამათომა ე. აი ესენი მამას თვითონ გონია პლატონი სანაგვის ყუთში დადის ფულებს უთulis და უნდა მას წყობილება. ყველაზე მეტი პლატონი გონია მამათომა ეს გულანძღავს ჩვენ სანაგვის ყუთებში დაიხედება მამამისი. ლანძღავს ყველას. გონია თავის თავი. პატრონ შენსას ბავშვებს რო ლანძღავდი ის რატო არ ჩაიწერე მათხოვარ. ვისი სალანძღვესაც გავლანძღავ. უნდა ავტირთო დედას ვიცავ. კი, დალოცვილი ყავით. კი, მამათომა. შენ ჩვენ ყოველ უნდა ავტირთო. ეგეც კი, თქვენ მიბრძანდებით. თქვენ მიბრძანდებით გწამთ უფლის? უფლის. არა, მე მართლა წამ და შენ შენ ჩემისანეს ნუ იწამებ, უფლის უნდა იწამ. აი შეხედე. ეს სამეძავო კუთხეა, სამეძავო, სამეძავო. ვისი წამთ ამათი უფალმა იცი. ესა სამეძავო კუთხე. მეტროში სად როდის მიბრძანდები, მერე იქიდან მე შენ მიგეკითხება, მე უფლის საქმეს ვაკეთებ. თქვენი გასაკითხი იყვეს კი თქვენ ყველა მეუფეს მამაოს სამოციქულო ეკლესიას ეწინააღმდეგებით, უფლის წიაღს ეწინააღმდეგებით. ესენია სატანები, აი. სატანები და აი ეს სატანები, შეხედეთ. მაიმუნები არიან, რომ სატანი. მაიმუნების გამოა ზუსტად რომ ეკლესია აღარავის აღარ სჭირდება. ეკლესია გინდოდ ჩვენ გვინდა უფლის წიაღი, ეკლესია. თქვენისანა სატანებს უნდოდეს. შენ გინდა უფალი? კი. 24 საათი აი ანაფორ ახდილი რო იგინები და დარბიხარ წინ და უკან. დიახ, დიახ, იმიტომ უფლის სადიდებლად, უფლის საწიაღ. თქვენი საგინებელ შევაგინებთ, დასავლეთს დავლოცავ. აი ესენია ძველი უფლისგან განდგომილები. ამათ ან ეკლესია უნდოდეს მეძავები.